არა განკითხვა ძმისა ჩემისა და ბოლოს მადლიერებით. იმიტომ რომ როცა ადამიანი გულწრფელად აი ამ ყველაფერს გულწრფელად ითხოვს, იმის და მიუხედავად რომ ჯერ ეს ყველაფერი ჩვენში ასრულებული არ არის, თუ გულწრფელები ვართ ღვთის წინაშე, ღმერთი წინსწრებით მადლს გვაძლევს, ჩვენ გულს ეხება, შინაგანად აგვავსებს ღმერთით და აქედან გამომდინარე მადლიერი ვამბობ, რომელი კურთხეულ ხარ შენ უკუნითი უკუნისამდე, ამინ, მთელი ჩემი არსებით მას ვადიდებ და ჩემი დიდება გადაწყვეტება მარადისობას უკუნითი უკუნისამდე, სად ვიყურები, ნახეთ, სად ვიყურები უკუნითი უკუნისამდე, იქ მოგდებ მე შენ ღმერთო. და მთელი ჩემი არსებით ვამბობ ამას, იმიტომ რომ ჩემ გულს შეეხე და შეეხე, იმიტომ კი არა რომ წმინდა ვარ, იმიტომ რომ ეს რაც ვთქვი გულწრფელად ვთქვი, მართლა მინდა ესე. არ შემილია, არ ვარ, მაგრამ მინდა და იმის გამო მხოლოდ რომ მინდა, უკვე შენ ჩემ გულს ეხები და ჩემი სულის განკურნებას იწყებ, რაც მე მაძლევს ძალას, რომ მთელი ჩემი არსებით მარადისობაში გამოყვე და იქ გადიდო უკუნითი უკუნისამდე. ამინ.